Šo dramšēdobis BMD-s gundi წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბა ციკაძე გაუძღვება. Polo საკანონმდებლო ცვლილებებმა შესაძლოა შეამცირდეს საქართველოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობა, ამის შესახებ Standard & Poor's-ი ახალ ანგარიშში წერს. გავლენიანი სააგენტო აღნიშნავს, რომ 2023 წლის ივნისში ეროვნულ ბანკში პირველი ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა შეიქმნა, რომელიც ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შესრულებას მისი არყოფნის პერიოდში შეუდგება. Sebis ხელმძღვანელის მოვალეობის შესრულების ამ თანამდებობამ კი შეიძლება გამოიწვიოს ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობის ხარისხის შემცირება. Standard & Poor's მასევე გამოქვეყნა ახალი ანგარიში, სადაც საუბარია, რომ საქართველოს პროგნოზი სტაბილური შენარჩუნდა და შესაბამისად რეიტინგი BB დონეზე დადასტურდა. Საქართველოში ნავთობის მოპოვება 2015 წლის შემდეგ მაქსიმალურ მაჩვენებელზეა. ნავთობისა და გაზის კორპორაციის მონაცემებით გაზ უწევს საქართველოში 29.100 ტონა სასაქონლო ნავთობი მოიპოვეს. 2021 წელს კი ეს მაჩვენებელი 35.300 ტონა იყო. მზარდი ტენდენცია გაგრძელდა მიმდინარე წელსაც. ნავთობისა და გაზის სააგენტოს დირექტორის განცხადებით გაზრდილია ქვეყანაში გაზის მოპოვებაც. Ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი ესაუბრა გიორგი ტატიშვილს და თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, გაზის და ნავთობის რა რესურსი გააჩნია ქვეყანას? მოგესალმებით. მოგესალმებით ბექა. როგორც ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელი ჩვენთან ინტერვიუში აცხადებს, ნავთობის მოპოვება თითქმის 200%-ით, გაზის კი 140%-ით არის გაზრდილი. აბსოლუტურ რიცხვებში ეს დიდი მაჩვენებელი არ არის, თუმცა ფაქტია, ტენდენცია მზარდია, რა მაჩვენებელზე გასვლაც გიორგი ტატიშვილის თქმით შესაძლებელი გახადა ბრიტანული ნავთობმოპოვებელი კომპანია Block Energy-ს მიერ ძებნა ძიების სამუშაოების ინტენსივობამ და ამ პროცესში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებამ. Block Energy საქართველოში 5 პროექტს ახორციელებს. კომპანიის მიერ ლონდონის საფონდო ბირჟაზე ინვესტორებისათვის წარდგენილ მეორე კვარტლის ანგარიშშიც აღნიშნული იყო, რომ საქართველოში მოპოვება 1,6-ჯერ გაზარდეს. ამ პერიოდის განმავლობაში ნავთობმომპოვებელმა 2,056,000 დოლარის 36,000 ბარელი ნავთობისა და 266,000 დოლარის 50,300 მილიონი კუბური ფუტის გაზი გაყიდვა შეძლო. Block Georgia-მ დაიწყო ძალიან ინტენსიური ახალი ტექნოლოგიების გამოყენება. ეს არის გვერდითი ლულების ბურღვა და ჰორიზონტალური ლულების ბურღვა და სწორედ ამ სამუშაოებმა მოგვცა ის, რომ ნავთობის მოპოვება თითქმის 200%-ით და გაზის მოპოვება თითქმის 140%-ით გაიზარდა. აბსოლუტურ ციფრებში გამოხატული შეიძლება შეამჩნევი არ იყოს, თუმცა ტენდენცია ზრდა არის. ნახოთ, ალბათ სადღაც წლის ბოლოს უფრო ზუსტად გვეცოდინება, რა თქმა უნდა. იმედი გვაქვს, რომ დაუბრუნდებით 40,000 ტონიან ნიშნულს ნავთობის შემთხვევაში და ალბათ 15-18 მილიონი კუბმეტრი გაზის კუთხით. ნავთობისა და გაზის სააგენტო არამხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოში, არამედ დასავლეთში, კერძოდ სამეგრელოში და ჭალადიდში ნავთობისა და გაზის მარაგების მნიშვნელოვან პოტენციალს ხედავს. როგორც გიორგი ტატიშვილმა განაცხადა, წლის ბოლომდე კომპანია West Gulf Petroleum-ი უკვე დაიწყებს იქ ჭაბურღილის გაყვანას. წლის ბოლომდე მაქსიმუმ ჭალადიდის ფართობზე სამეგრელოში დაიწყება პირველი ღრმა ჭაბურღილის ბურღვა, რომელიც სადღაც 4000 მეტრამდე იქნება. სამეგრელოში ეს არის West Gulf Petroleum-ი. კომპანია პარალელურად ასევე სეისმურ სამუშაოებს აკეთებს, საკმაოდ დიდ, სადღაც 200 გრძივ კილომეტრამდე უკვე მონაცემები ჩაწერილია და საკმაოდ ოპტიმიستური სურათი გვაქვს, რომ ამ ერთ ღრმა ჭაბურღილს დასრულებისთანავე მეორე ჭაბურღილიც მოყვება იქით. ნავთობისა და გაზის სააგენტოს ხელმძღვანელთან მოვიკითხეთ ასევე შავი ზღვის შელფზე, როდის დაიწყეს მოპოვებით სამუშაოებს რუმინული OMV Petrom-ი. როგორც ცნობილია, კომპანიამ შავ ზღვაში ნავთობის კვლევა ძიების ლიცენზია 2021 წელს მოიპოვა. კომპანიასთან არსებული სალიცენზიო ხელშეკრულება 5300 კვადრატული კილომეტრის ფართობის შესწავლას მოიცავს. კომპანია წელს გეგმავდა, რომ ბურღვითი სამუშაოების დაწყებამდე სალიცენზიო არეალში სეისმური მონაცემების მოპოვებისთვის შესაბამისი კვლევები ჩაეტარებინა, თუმცა როგორც გიორგი ტატიშვილმა განაცხადა, რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე უსაფრთხოების რისკებიდან გამომდინარე შესაბამისი ტექნიკური სამუშაოების ჩატარებას ვერ იწყებს. ამ სამუშაოების ღირებულება დაახლოებით 30 მილიონი დოლარია. არსებული გეგმით OMV Petrom-მა 2025 წლისთვის სატესტო ჭაბურღილში გაზის მოპოვება უნდა დაიწყოს, შეფერხების ფონზე ქართული მხარე კომპანიასთან ხელშეკრულების ვადის გაგრძელებას არ განიხილავს.
Oni Petroms savaldebulu samušovu programmi tūcevs seismuri samušovu čamoguana, romelsats čirdeba speciāluri gemis mobilizeba, tumca iz gamocuvebi, romelsats akla šavzgoši arsebos, mačoris omtan nakavširebuli, uzartuvebasan nakavširebuli, am projektis, am gemis šemoguanis sakitxs uprometat, ase vtkvat, aĭianurebs. Tumca mudimi saubari guaks omemistan, čveni mxridan dadastūrebulia is rom საქართველოს შავი ზღვის აკვატორიაში ჩვეულებრივად მიმოსვლა გემების არსებობს, არავითარი შეფერხება და არავითარი პრობლემა ამას უსაფრთხოების კუთხით არ ექნება. გაითვალისწინებენ დარწმუნებული ვარ ამ ჩვენ აზრს და უკვე რაღაც დეტალურ თარიღებზე და დეტალურ გეგმებზე ალბათ წლის ბოლოს საკოორდინაციო კომიტეტის ხდომაზე შევთანხმდებით. Და ბოლოს გიორგი ტატიშვილს ვკითხეთ ასევე ამერიკულ კომპანია ფრონტერასთან დაკავშირებით, თუ რა კომუნიკაციაში ახლა მათთან სახელმწიფო, რადგან როგორც ცნობილია ფრონტერა ნავთობისა და გაზის სააგენტოსა და კორპორაციასთან საარბიტრაჟო დავა წააგო. მოქმედი საბადოს მოვლა პატრონობას კი ნავთობისა და გაზის კორპორაცია ახორციელებს. ტატიშვილის თქმით, ფრონტერას რამდენიმე ვალდებულების შესრულება უწევს, საუბარია საარბიტრაჟო თანხების დაფარვასა და სამუშაო გეგმის წარმოდგენაზე. ნაყოფიერად თანამშრომლობ და შედეგებს მალე დავინახავთ, თქვითრა გიორგი ტატიშვილმა. ბექა. მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო. განაგრძოთ გადაცემას დღის სხვა თემებით. საფოსტო და საკურიერო საქმიანობის კომპანიებმა 2022 წელს 152 მილიონ 600 000 ლარი შემოსავალი მიიღეს. წლიურად შემოსავალი 21 მილიონ ლარზე მეტად, ანუ 16%-ით არის გაზრდილი. აქედან საერთაშორისო მომსახურებიდან მიღებული შემოსავალი 71%-ს შეადგენს, ხოლო 29% ადგილობრივ მომსახურებაზე მოდის. შემოსავლების 71% ამანათების მიწოდებიდან მიღებული, რომლის 76% თავის მხრივ მოდის საერთაშორისო გზავნილებზე, ხოლო 24% ადგილობრივ გზავნილებზე. საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლების 18% წერილობით კორესპონდენციებზე მოდის. და გამოწვევებია საქართველოს საფოსტო ბაზარზე საქართველოში ფედექსის წარმომადგენელი კომპანიის დირექტორი ნინო მენთეშაშვილია საქმის კურსის სტუმარი. ნინო, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დავიწყოთ სტატისტიკით და იმ ზრდის ტემპით, რომელიც ჰქონდათ საფოსტო და საკურიერო კომპანიებს 2022-ში. მოცულობით ბევრი არ არის, თუმცა ზრდის ტემპი 16% საკმაოდ მაღალია. პრივად ბევრია. რა იყო ამის მიზეზი? აქ ორი საკურიერო მომსახურებაში უნდა გამოვყოთ, გავმიჩნოთ უბრალოდ ერთმანეთისგან ორი პროდუქტი, ეს არის ამანათები და დოკუმენტაცია, რომელსაც აბსოლუტურად სხვადასხვა ტენდენცია ახასიათებს. დოკუმენტაცია, როგორც წარმოგვიდგენია და ხვდებით ალბათ, რომ 21 საუკუნეში უკვე ელექტრონული ხელმოწერების განვითარების ეპოქაში ნელ-ნელა კლებადია და სავარაუდოდ გააგრძელებს უფრო სწრაფი ტემპით კლებას. რაც შეეხება ამანათებს, ამანათების ზრდა ნამდვილად შეინიშნება და რასაც პირველ რიგში უნდა უმადლოდეთ ელექტრონული კომერციის განვითარებას. ეს საქართველოს შიგნითაც და გარეთაც და შიგნითაც. რასაკვირველია, ალბათ ყველაზე პოპულარული დღეს საერთაშორისო გზავნილების კუთხით თუ ვიმსჯელებთ, არის ელექტრონული კომერცია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ცდილობს ივაჭროს და იყიდოს საქმისთვის საინტერესო საქონელი, როგორც კერძო პირები, ასევე ბიზნესის საზღვარგარეთ ელექტრონულად, იმიტომ რომ როგორც წარმოგიდგენიათ და ხვდებით ალბათ, არჩევანის ძალიან დიდი საშუალება არის ამ შემთხვევაში და ადვილად პოულობენ საჭირო ნივთებს. შესაბამისად ტენდენცია მზარდია და კიდევ უფრო გაიზრდება მომავალი წლისთვის. ელექტრონული კომერცია საქართველოს და მით უმეტეს გამოწერა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო კომპანიებისგან სხვადასხვა პროდუქტების თუ საქონლის იყო აქამდეც, ნუ პანდემია გარკვეულწილად ტრიგერი იყო, რომ მეტი, ასე ვთქვათ, მოცულობები მოხდა, გადასულიყო ელექტრონულ კომერციაში, მაგრამ ადგილობრივ ბაზარზეც ხო არ არის ზრდის ტენდენცია, იმიტომ რომ რეალურად ბევრი ბიზნესი ელექტრონული კომერციის მიმართულებით გახდა, ასე ვთქვათ, მათთვის ბიზნეს საქმიანობა გახდა უფრო წამყვანი. იცით, კოვიდის პერიოდმა ერთი სიკეთე, რაც შეიძლება ვთქვათ, ამ ქვეყანაში მეწარმეებს და კონკრეტულად საცალო მოვაჭრეებს დაანახა, არის ის, რომ არ არის აუცილებელი ეს ძვირადღირებული ფართების ქირაობა იმისთვის, რომ წარმატებულად ივაჭრო ადგილობრივ ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგი მისცა ამ მოვლენამ იმას, რომ დაიწყო განვითარება, სწრაფად განვითარება ადგილობრივმა ელექტრონულმა კომერციამ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის, იმიტომ რომ ისინი თავიანთ თავს
სხვათა შორის ვერ უზრუნველყოფდნენ იმას თავიანთი შემოსავლებით, რომ ძვირადღირებული და პოპულარული და ძალიან ესეთი კარგი ფართები ქონოდათ სავაჭროდ. შესაბამისად, ელექტრონული კომერციის განვითარება მისცა მათ საკმაოდ დიდი ბიძგი. ასევე ძალიან წარმატებულად გაჩნდა ბაზარზე ძალიან ბევრი გადამზიდავი, რომელიც ამ მოთხოვნას უზრუნველყოფს, რაც ძალიან კარგია, რასაკვირველია, იმიტომ რომ კონკურენციის ძალიან მაღალი საფეხურზე ავედით, რაც დანიშნულია. რაც მომენტში მეტი იყო და საკვირველი კომპანიები შედარებით ცირემტერ მიწოდების კუთხით იყო. კი, რასაკვირველია, ეს ყოველთვის ასეა, ჯერ მოთხოვნა იზრდება და მერე მიწოდება ეწევა მას. შესაბამისად, ასე იყო ქართულ ბაზარზე დღეს, მე მგონი, ბალანსი უკვე მეტნაკლებად აღდგენილია მოთხოვნა მიწოდების ამ კუთხით. შესაბამისად, ტენდენცია მზარდია, რას მივესალმებ. რა ტიპის გამოწვევებია ზოგადად ბაზარზე? პოსტის შესახებ კანონზე არ ვიცი არ კითხავთ, იმიტომ რომ ეს პროცესი ისევ გაჩერებულია. ბოლო სიახლე ის იყო, რომ გარკვეული დირექტივების შედეგად ცვლილებები უნდა შესულიყო ამ კანონში, მაგრამ იმის შემდეგ საუბარი არ ყოფილა შესაბამისად სიახლეს და საინტერესო არაფერი. მაგრამ ბაზარზე მიმდინარე გამოწვევები რა არის კომპანიებში? ბაზარზე მიმდინარე გამოწვევები ძალიან მრავალმხრივია, სხვათა შორის, და ამ ბოლო დროს, მას შემდეგ რაც უფრო ხშირად დაიწყეს მიდო კორიდორის თემის კორიდორი გააქტიურებული ნამდვილად. გააქტიურება, მას შემდეგ გაჩნდა ძალიან ბევრი ისეთი თემა, ვთქვათ, პრობლემა, რომელიც აქამდე არ იჩენდა თვალს. ყოველ შემთხვევაში პირველ რიგში ალბათ აღნიშნავ ინფრასტრუქტურას, იმიტომ რომ ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურა ფაქტიურად თანამედროვე ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურას გულისხმობს საქართველოში არ არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბიზნესმა შეძლოს განავითაროს თავიანთი საქმიანობა ამ კუთხით. ანუ ინვესტიციები გახორციელდეს ლოჯისტიკური ინფრასტრუქტურის აშენებაში, დანერგვაში, მაღალი ტექნოლოგიების დანერგვაში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ამის გარეშე წარმოუდგენელია დავეციოთ ამ ხრივ თანამედროვე მსოფლიოს და წარმოუდგენელია ის ნიშა დავიმკვიდროთ, რომელზეც გვაქვს ამბიცია, ვთქვათ, რომ ვიყოთ კორიდორი, ვიყოთ სატრანზიტო, რეგიონალური დასაყრდენი. ეს ყველაფერი შესაბამისი ინფრასტრუქტურის გარეშე არ გამოვა. დიახ, აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ცხადია შუა დერეფანზე საუბარი გააქტიურებულია და იმაზე, რომ ტვირთების მოცულობაა გაზრდილია და ინტერესი გაზრდილია მიზეზთა გამო. ყველა ბიზნესი საუბრობს, რომ საჭირო მეტი ინვესტიცია განხორციელდეს, მაგრამ ეს ინვესტიციები რეალურად არ ჩანს. ყოველ შემთხვევაში მსხვილი ჯერ არაფერი გაკეთებული. რატომ? ანუ რაღაც გარკვეულ რისკებს არიღებს ბიზნესი ამ შემთხვევაში, თუ ელოდება იმას, რომ სახელმწიფომაც აქ რაღაცა თავისი როლი ითამაშოს, თუნდაც მედიატორის ნაწილში, სხვა სახელმწიფოებთან შუა კორიდორში მარტო ჩვენ არ ვართ. კი, გასაგებია, მაგრამ შუა კორიდორს თუ ვიტყვით, შუა კორიდორი ეს არის შესაძლებლობა და არ არის შემდგარი ფაქტი, ხო? შუა კორიდორი ჩვენ უნდა ვაქციოთ იმ ფაქტებად. შესაბამისად, ამას ჭირდება მრავალმხრივი მობილიზება, საკანონმდებლო ბაზის ჩამოყალიბება, მორგება ამ თემაზე, ისევ და ისევ აღნიშნე ინფრასტრუქტურული განვითარება და ინვესტიციები. ინვესტიციებს რაც შეეხება, ინვესტიციების მოზიდვა ალბათ ყველას კარგად გვისმის, რომ არის ძალიან რთული დღევანდელ საქართველოში. აქ ძალიან ბევრი ფაქტორი მუშაობს, ალბათ საგარეო, საშინაო, საკანონმდებლო, ზოგადად ყველაფერი ეს ერთად ქმნის კარგ და ცუდ საინვესტიციო გარემოს და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რაც მთავარია, ძალიან ვეცადოთ, რომ საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება ყოველწლიურად შეინიშნებოდეს ქართულ საქართველოში. რაც შეეხება კიდევ ერთ ახალ გამოწვევას, რომელიც ძალიან წვავეთ დგას დღეს ლოგისტიკური კომპანიების წინაშე, ეს არის კადრები. არა მარტო ლოგისტიკური კომპანიების წინაშე. კი, სავარაუდოდ, მაგრამ ამ ხრივაც ძალიან ცუდად გვაქვს საქმე, იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს საგანმანათლებლო ორგანიზაციები, რომლებიც ამ ხრივ, ამ კუთხით უამზადებენ კადრებს. ფაქტიურად ჩვენ ამ ინდუსტრიაში დასაქმებულ ბიზნესს გვიწევს თანამშრომლების შევარჩიოთ მხოლოდ და მხოლოდ უნარების მიხედვით და მერე ჩვენ თვითონ დავყავდეთ მათი განათლებით, რაც რასაკვირველია, საბოლოო ჯამში ვიგებთ ეფექტურ პერსონალს, მაგრამ დროში ძალიან გაწელილია. დროის და რესურსების ნაწილში, რა თქმა უნდა, ბიზნესის არ იქნება კარგი მოცემულობა არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში
business is as it got under Mastaburi at Kanshat Koshmar. Mim dinner can see a big out, almost at Severo said. Mim dinner can see a Aris Mutmiwat. Mutmiwat, da Mutmiwat, Hteba, Ragatas, Azure, Tan Mushaobis process, Pact Urat, Chuen, Meart Maxen, the Baperio, the Bolo, Orisam, Lisman, the Zero, the Satras, Carcoli, Congratulist, Azure, Biscundi, Ark of the Star, Arvi Otsaka, Bulimati. Adam Zadeva, Bolo Esteti, Siakler, Zapulshi, or Regulatis Natalshi, Roman Concurrency Agent, or Secutnis, or Nutebis, Plobastanak of Shirevites, or Stad Resemet to Rachel Devotas of Shar, Konda, Adam Zido Suplevaro, Chamwest, Miasakutreba, Plobelis, Otmuzat, Tuskanovashi, Ama Rameshetsola, and Mashisavro Tres, Damarit Harjik Nevo, the company, which says. Кахта დამატებითი ხარჯი რა საკურველია ესეც უნდა განვიხილოთ სხვადასხვა კუთხით კომპანიებისთვის რა თქმა უნდა დამატებითი ხარჯი არის მაგრამ მეორე მხრივ უწესებს პასუხისგებლობის ნაწილს ზრდის იმპორტიორი კომპანიების მხარეს ანუ იმპორტიორი კომპანიას არ უნდა ჭირდებოდა სავარაუდოდ 90 დღე დღევანდელი საბაჟო პირობებში იმიტომ რომ საკმაოდ მარტივი და სრულყოფილი საბაჟო მომსახურება გვაქვს საქართველოში არ უნდა ჭირდებოდა სავარაუდოდ 90 დღე იმისთვის რომ ტვირთი განაბაჟოს ამ შემთხვევაში თუ კი ის მაინც შეიძლება რომ 90 დღე დააყოვნოს საწყობში ტვირთი, რასაკვირველია, მას გაუძვირდება ამ ტვირთის მომსახურება და მოუწევს გადაიხადოს სასაწყობე ხარჯებიც. ზრდასთან მიმართებით გასაგებია რომ დღეს კონკრეტული რიცხვი დასახელება რთული იქნება, მაგრამ 2023 წელს ეს ზრდის ტემპი რაც იყო, ზოგადად ბაზრის გაგრძელდება თუ არა თქვენი შეფასება. და რა მასშტაბში შეიძლება იყოს ეს? რასაკვირველია, უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ზოგადად ლოჯისტიკური სექტორი ვითარდება მუდმივად და მე ძალიან დიდი მეცვიტოვებ რომ საქართველოს შეძლებს დაეწიოს იმ ტენდენციებს შეძლებს იყოს ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე იმ მიწოდების ჯაჭვებში რომელიც დღეს ძალიან პოპულარულია და აღმოსავლეთ ევროპაში ძალიან დიდი ინფრასტრუქტურები არსებობს ამისთვის ამიტომ ჩვენ გვაქვს იმისი პოტენციალი რომ ეს მიწოდების ჯაჭვის სერვისები განვავითაროთ საქართველოს რეგიონალური მასშტაბით და არა მხოლოდ საქართველოს დაფარვით, რაც ძალიან დიდი პოტენციალია ჩვენი ქვეყნისთვის და რაც ძალიან დიდი ზრდებთან ეკონომიკურ დასთან იქნება დაკავშირებული. Და მეტად მომგებიანი იქნება სექტორისთვის, სექტორისთვისაც, ქვეყნისთვისაც, რასაკვირველია, რომ მეტი გადასახადები შევა მათ შორის ბიუჯეტში. Მადლობა ნინო სტუმრობისთვის, თქვენი დროისთვის. საქართველოს ფედექსის წარმომადგენელი კომპანიის დირექტორი ნინო მენტეშაშვილი იყო. საქმის კურსი სტუმარი, ჩვენ განაგრძობთ გადაცემას დღის სხვა თემებით. ინვესტორებისთვის ის უმნიშვნელოვანესია, ესმოდეთ, რომ როგორ ხდება ლარის კურსის მართვა და რას უნდა ელოდნონ ამ მიმართულებით. ასე ფიქრობს საქართველოს ბანკის CEO არჩილ გაჩილაძე, რომელიც თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზე პანელურ დისკუსიის ფორმატში იღებდა მონაწილეობას. სადაც ერთ-ერთი მთავარი საკითხი საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობა იყო. პანელური შეხვედრის შემდეგ მედიასთან საუბრისას მან განაცხადა, რომ მსხვილ ინვესტორებს საქართველოში ინფრასტრუქტურული განვითარება აინტერესებს, განსაკუთრებით შუა დერეფნის მიმართულებით, რაც მოიცავს არა მხოლოდ საგზაო, სარკინიგზო თუ საპორტო მიმართულებებს, არამედ ელექტროგადამცემი ხაზების მოწყობასაც. რაც შეეხება საკითხს თუ რამ შეიძლება დააბრკოლოს მსხვილი ორგანიზაციების საქართველოს ინვესტიციის ჩადებაზე, არჩილ გაჩილაძე აღნიშნავს, რომ ინვესტორებისგან ორი მთავარი აქცენტი იკვეთება. ყველასთვის ძალიან საინტერესო არის ის განვითარება, რაც ინფრასტრუქტურული მიმართულებით ხდება დღეს საქართველოში. განსაკუთრებით ეს შუა კორიდორის თემები და ამასთან ასოცირებული არა მარტო საგზაო, სარკინიგზო, საპორტო მიმოსვლის ნაწილი, არამედ ელექტროგადაცემის ხაზები, რომელიც ინფრასტრუქტურული ნაწილი არის და ასევე ტელეკომის ნაწილში ოპტიკურ ბოჭკოვანი ერთებები დანარჩენ სამყაროსთან. ასე რომ ამ კუთხით ძალიან ბევრი კარგი რაღაცა ხდება და ეს ქმნის მერე სხვა ბიზნესებისთვის ძალიან ბევრ შესაძლებლობას. ეს ვინაიდან იყო რეალური მსხვილი ინვესტორები, საკმაოდ საინტერესო აქცენტები გაკეთდა. ერთი მხრივ მართალი ბრძანეთ, რომ აქ არის ლარის სტაბილურობაზე საუბარი და ინვესტორებისთვის უმნიშვნელოვანესი არის, რომ ესმოდეთ, როგორ ხდება ლარის კურსის მართვა, ან ამ შემთხვევაში რას უნდა ელოდნენ ამ კუთხით. ბოლო წლებია ძალიან კარგი სტაბილურობა არის და ამ კუთხით მოკლედ კარგი ტენდენციები არის ნამდვილად. რაც შეეხება სხვა აქცენტებს, ასევე ხაზი გაესვა მსხვილი ბიზნესის მიერ,
სხვილი ინვესტორების მიერ, მათ შორის პერსპექტიული ინვესტორის მიერ, ერთ-ერთის მიერ, რამდენად მნიშვნელოვანია სტაბილურობა იმ ბიზნეს გარემოში. კონკრეტულად იგულისხმება რეგულატორული სტაბილური გარემო. ხშირ-ხშირი ცვლილებები, რა თქმა უნდა, ბიზნეს არ მოწონს. საქმის კურსი ამით დასრულებულია 17:42-ზე გებრუნდებით პირდაპირ ეთერში.